მოგესალმებით, ვაგრძელებთ ენერგიაზე საუბარს და დღეს ამოხსნით რამოდენიმე საინტერესო ამოცანას. ამოცანების ამოხსნისას ჩვენ ყურადღებას მივაქცევთ თუ როგორ გამოვიყენოთ ენერგიის შენახვის კანონი. ასევე განვიხილავთ, რა თქმა უნდა, რეალურ სიტუაციებს დაკავშირებულს ჩვენს თემატიკასთან. სანამ პირველ ამოცანის პირობას გავეცნობოდეთ, მოდით ნახოთ ვიდეო. დააკვირდით, როგორც ხედავთ, გარკვეული სიჩქარის მიღწევის შემდეგ ის ახერხებს წრის დარტყმას. იმისათვის, რომ დავწმუნდეთ, რომ ეს ყოველთვის ესეთი მარტივი არ არის, მოდი ნახოთ მეორე ვიდეო. დაგამშვიდებთ, ეს ადამიანი გადარჩა. ახლა კი უკვე დაუბრუნდეთ ჩვენი ამოცანის პირობას. ჩვენ შემთხვევაში მანქანის აჩქარება ხდება უკვე წინასწარ რაღაც სიმაღლიდან დაშვებით და პირობა კი ასეთია. რა სიმაღლიდან უნდა დაეშვას 1000 კილოგრამის მანქანა, რომ 10 მეტრი რადიუსის წრეზე იმოძრაოს ჩამოვარდნის გარეშე, ისე რომ არ ჩამოვარდეს. პირველ ვარიანტში ჩვენ ვუგულველყოფთ ჰაერის წინაღობას და ხახუნს, ხოლო მეორე ვარიანტში გავითვალისწინებთ. განვიხილოთ ეს სიტუაცია დაფასთან. პირველ რიგში დავხაზავ მარტივ დიაგრამას, ანუ რაღაცა საწყისის სიმაღლიდან მოდის სხეული და აგრძელებს მოძრაობას, ეს იყოს დედამიწის ზონეზე გაკეთებული ზოლი. ანუ ჩვენ რისი განსაზღვრა გვინდა? ჩვენ გვინდა განსაზღვროთ, ანუ რა საწყისის სიმაღლიდან უნდა დაეშვას ჩვენი სხეული, ხო? იმისათვის, რომ აი აქ რო იქნება, ხო, ანუ არ ჩამოვარდეს. მშვიდობიანად გააგრძელოს გზა, როგორც პირველ ვიდეოში იყო ნაჩვენები. ამისათვის ჩვენ გვაქვს მოცემული მასა 1000 კილოგრამი. ასევე ვიცით ჩვენ წრის რადიუსი, რომელიც 10 მეტრია. Ну, რა თქმა უნდა, მოცემული არაა, მაგრამ თავისუფალი ვარდნის აჩქარება 10 მეტრი წამი კვადრატში დავამრგვალოთ და ნახოთ, როგორ შეიძლება ამ ამოცანის ასე ვთქვათ ამოხსნა. შეგახსენებთ, როდესაც ჩვენ ენერგიის შენახვის კანონს ვიყენებთ, რომლის გამოყენებაც გაცილებით მარტივია, ვიდრე იგივე ნიუტონის მეორე კანონის, ვირჩევთ ორ წერტილს. საწყისი მდგომარეობა, აი ეს 0 თავნიშნა. და ეხლა ჩვენ გვაინტერესებს ყველაზე სარისკო ასე ვთქვათ მომენტი, როგორც ხვდებით, არის აი აქ. ამიტომ აი აქ ავირჩიოთ პირველი შემდეგი წერტილი. ახლა კი ერთადერთი რაც უნდა გავაკეთოთ, დავფიქრდეთ, თუ რა ენერგიები აქვს ხეულს აქ და შემდეგ რა ენერგიები აქვს ჩვენს ხეულს აქ და გავუტოლოთ ერთმანეთს, თუ მექანიკური ენერგია ინახება. აი პირველ ვარიანტში, სადაც ვუგულველყოფთ ხახუნს და ჰაერის წინაღობას, მექანიკური ენერგია ინახება, ამიტომ უფრო მარტივი იქნება ამის გაკეთება. ვიწყებთ პირველი ვარიანტით. რა ენერგიები აქვს, ანუ რაღაც სიმაღლეზეა, ხო? ცხადია, რომ აქ აქვს გრავიტაციული პოტენციური ენერგია, მოდი დავწეროთ mgh. ხოლო რადგან თავიდან გაჩერებულია, კინეტიკური ენერგია საწყისი იქნება 0, ხო? აღარ დავწერ აქ 0-ს. შემდეგ აი ამ წერტილში თუ დავწერთ რა ენერგიები აქვს, აქ უკვე გარკვეულ სიმაღლეზეც იმყოფება და რა თქმა უნდა მოძრაობს კიდეც, ხო, რაღაცა სიჩქარით v. ამიტომ ორივე ტიპის ენერგია აქვს. ეხლა თუ დაუფიქრდებით, ანუ ეს სიმაღლე აქ გამოდის, ანუ ეს რადიუსია, ანუ ორჯერ რა დიამეტრი, ანუ ორჯერ რადიუსი, ხო? პირდაპირ ასე დავწეროთ, ანუ პოტენციური ენერგია იქნება mg გამრავლებული 2 რადიუსზე პლუს, ესე იგი m v კვადრატი გაყოფილი 2-ზე. ანუ ეს არის ჩვენი ენერგიის შენახვის კანონი. აქედან ჩვენ მასები ვიცით, მაგრამ როგორც ხედავთ, აქ მასები იკვეცება და არც გვჭირდება. ანუ უნდა გამოთვალოთ ჩვენ h-ი. რადიუსი მოცემულია, მაგრამ სამწუხაროდ აი ეს სიჩქარე არ ვიცი, ანუ აი აქ რა სიჩქარე უნდა გქონდეს. იმისათვის, რომ გავიგოთ აქ რა სიჩქარე აქვს, ხო, მინიმალური რა სიჩქარე უნდა გქონდეს, გავიხსენოთ, ჩვენ გავსი ამოცანა ამოხსენით ადრე, მაგრამ ძირითად ნაწილს შეგახსენებთ. ანუ აქ, როდესაც აქ არის ჩვენი მანქანა, ხო? მასე მოქმედებს, წესით ორი ძალა უნდა მოქმედებდეს, ხო? ერთი არის, რა თქმა უნდა, გრავიტაცია, F გრავიტაციის. მეორე ძალა არის
საყრდენის მხრიდან მოქმედი ძალა, რომელიც პრინციპში ქვევითაცვება ესეც, ხო? აი იმ სიტუაციაში, როდესაც მას აქვს აი ზუსტად იმდენი სიჩქარე, რომ ჯერ არ ჩამოვარდეს, ეს საყრდენის ძალა შეიძლება გახდეს 0. ამიტომ გამოდის, რომ ერთადერთი ძალა აი აქ გრავიტაციის ძალა მოქმედებს, მაგრამ რადგან წრეზე მოძრაობს, ჩვენ ვიცით, რომ ამ შემთხვევაში SF გრავიტაცია უნდა უდრიდეს ცენტრისკენულ ძალას, ხო? რაც არის mv კვადრატი გაყოფილი რადიუსზე. ხოლო გრავიტაციის ძალა არის მანქანის massa გამრავლებული g-ზე. აქედან ჩვენ შეგვიძლია გამოვხატოთ აი ეს სიჩქარის კვადრატი, რომელიც იქნება g გამრავლებული r-ზე და უკვე მე გადავწერ ამ გამოსახულებას აი ამის გათვალისწინებით, რომ აქედან ესე იგი v კვადრატი ჩვენ მივიღეთ, რომ არის g გამრავლებული r-ზე, ხო? ჩავსვავთ აქ შემდეგ აი ამ ნიშნულობას აქ და ნახოთ რას მივიღებთ. ესე იგი გამარტივებულ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ ესე იგი gh უდრის g გამრავლებული 2 r-ზე პლუს ესე იგი v კვადრატის მაგივრად სვავთ ამას, რაც არის ესე იგი აქაც g r გაყოფილი 2-ზე. გავამარტივოთ, როგორც ხედავთ აქაც ესე იგი g-ს არ აქვს ნიშნულობა და აქ პირდაპირ ვიღებთ უკვე ჩვენ h-ის სიდიდეს h უდრის ესე იგი 2.5 გამრავლებული რადიუსზე, ხო? ანუ 2r + 1 მეორედი არ 2.5 რადიუსზე. ყურადღება მიაქციეთ, რომ ეს ასე ვთქვათ, გამოსახულებების სახით ჩავწერეთ ჯერ და სიმბოლურად ამოხსენით, რამაც მოგცა საშუალება, რომ გაგვემარტივებინა. თითქმის ყოველი ამოცანის დროს გახსენებთ, რადგან ეს ნამდვილად მნიშვნელოვანია, როდესაც ხსნით ამოცანას, მოერიდეთ თავიდანვე რიცხვების ჩასმას, რადგან აი ძალიან ბევრ აი ესეთ გამარტივება უკვე აღარ გამოვა რიცხვებით და უბრალოდ გაგიგრძელდებათ გზა და დიდი დრო დაჭირდება რაღაცების გამოთვლას. აქ თუ r-ს ჩავსვავთ, ну შესაბამისად ეს სიმაღლე გამოდის, რადგან რადიუსი 10 მეტრია, ესე იგი 25 მეტრი. მოდით ახლა გადავიდეთ მეორე შემთხვევაზე. ამ შემთხვევაში უკვე აღარ ვუგულველყოფთ ხახუნის და ჰაერის წინაღობის ძალას და როგორც პირობაში იყო მოცემული, მეორე შემთხვევაში მათ მიერ შესრულებული მუშაობა არის 5000 ჯოული. ხო? ანუ რა მუშაობაზეა საუბარი? აი აქედან აქ მოსვლის დროს აი ესეთი მუშაობა შეასრულა ხახუნის და ჰაერის წინაღობის ძალებმა. ეხლა ამ შემთხვევაში უკვე ყურადღება მიაქციეთ. ჩვენ პირველ შემთხვევაში გვეწერა აი ასეთი ენერგიის შენახვის კანონი, სადაც არ იყო გათვალისწინებული ხახუნი და ჰაერის წინაღობა. მოდი დავფიქრდეთ, რა შეიცვალა. ანუ საწყისი ენერგია იგივე დარჩა. პოტენციური ენერგია საბოლოო იგივე დარჩა. კინეტიკური ენერგია იგივე უნდა იყოს იმისათვის, რომ არ ჩამოვარდეს. ერთადერთი აი ეს საწყისი ენერგიის ნაწილი წავიდა კიდევ და მოდი აქ სხვა ფრით წავიდა კიდევ აი ამ მუშაობის შესრულებაში. იმიტომ რომ კიდევ ხომ უნდა დაძლიოს, ანუ აი ეს ენერგია დამატებით ხომ უნდა კონდეს ამ მანქანას თავიდანვე, რომ აქ იგივე სიჩქარე შეინარჩუნოს. ამიტომ ამ მუშაობას უბრალოდ ვუმატებთ მეორე მხარეს. აქ უკვე ამ მუშაობის გამო ვეღარ შევკვეცავთ მასებს, ამიტომ ჩავწეროთ თუ რას მივიღებთ. ესე იგი ჩავსვათ მასა, ესე იგი 10 მესამე ხარისხად ერთეულებს როგორც ყოველთვის ჩამოუშვებ და აღარ დავწერ დროის ეკონომიის მიზნით, გამრავლებული ესე იგი g-ზე, რომელიც დაახლოებით 10-ია და h-ი, რომელიც ჩვენ უნდა ვიპოვოთ, ასევე 10 მესამე ხარისხად კილოგრამი, ანუ 1000 კილოგრამი გამრავლებული 10-ზე, გამრავლებული ესე იგი 2 რადიუსი, ესე იგი ეს იქნება, მოდი ასე ჩავწერ 2 გამრავლებული 10-ზე, რატო მივხვდებით ძალიან მალე. პლუს, ესე იგი ჩვენ ვიცით, რომ mv კვადრატი 2, ანუ v კვადრატის მაგივრად ჩვენ ჩავსვით g გამრავლებული r-ზე, ხო? ანუ აქ იქნება ისევ massa, რა თქმა უნდა, 10 მესამე ხარისხად გამრავლებული უკვე
10-ზე, გამრავლებული რადიუსი 10 მეტრია და გაყოფილი 2-ზე და პლუს აი ეს ჩვენი მუშაობა, რომელსაც ასევე 10-ის ხარისხებად ჩავწერ და ეს იქნება 5-10 მესამედ ხარისხად ჯოული. მარცხენაში და მარჯვენა ნაწილშიც ენერგიებია წარმოდგენილი. ახლა რადგან 10-ის ხარისხებით არის ჩაწერილი ეს ყველაფერი, ჩვენ შეგვიძლია ძალიან მარტივად როგორც ხედავთ ეს შევკვეცოთ 10-ის მესამე ხარისხი, რადგან ყველგან არის და ჩვენ გვრჩება პრინციპში ჩვენ შეგვიძლია აი ეს 10-იც შევკვეცოთ აქ და 5 გავყოთ 10-ზე. და გვრჩება რა, რომ ესე იგი ჩვენი H გამოვიდა რისი ტოლი. ესე იგი 20 პლუს 5 ეს დარჩა და პლუს მას დაემატა კიდევ გამომდინარე აი ამ შესრულებული მუშაობიდან დაემატა აი შესაბამისი აი ეს 0.5 მეტრი, ხო? ანუ აი ამისი იქნება და ეს 0.5 მეტრი დამატებითი პოტენციური ენერგია ზუსტად მიდის იმაზე, რომ ეს ჰაერის წინაღობა და ხახუნის ძალა მიერ შესრულებული მუშაობა გააბალანსოს. აი ასეთი იყო ამ ამოცანის ამოხსნა. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ სიტუაციაზე. თუ დაფიქრებულ ხართ, როგორ არის შესაძლებელი ტყვიის სიჩქარის გაზომვა, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან სწრაფად მოძრაობს. ნახოთ, ეს ამოცანა გვაჩვენებს ამ გზას. ესე იგი, ქანქარის დახმარებით შესაძლებელია ტყვიის სიჩქარის გაზომვა. რა სიჩქარე ჰქონდა ტყვია, თუ მისი მასა 10 გრამი იყო და ქანქარაზე დაკიდებული 2 კილოგრამიანი ტვირთი მისი მოხვედრის შემდეგ 20 სანტიმეტრით აიწია ზევით. ამისათვის ასევე დავხაზოთ მარტივი დიაგრამა. ესე იგი, თავიდან ჩვენი ტვირთი ასე იყო ჩამოკიდული, მას გარკვეული სიჩქარით მოხვდა ტყვია, ანუ საწყის სიჩქარე, რომელიც ჩვენ არ ვიცით და უნდა გავიგოთ, თუმცა ვიცით მისი მასა. მეორე სხეულს ჰქონდა ასევე თავისი მასა და შემდეგ უკვე ამ სხეულში ჩარჩა ეს ტყვია და ავიდა ზევით, აიწია. ამას ბალისტიკური ქანქარაც ჰქვია და აი ეს სიმაღლე არის ზუსტად 0.2 მეტრი, რა სიმაღლითაც აიწია ჰაერში. მოდი დავფიქრდეთ იმაზე, ჩვენ შეგვიძლია თუ არა აქ ენერგიის შენახვის კანონის გამოყენება. თუ დავფიქრდებით, რადგან ტყვია ხდება ამ ყუთს ნაწილი მექანიკური ენერგიის, რა თქმა უნდა, ეს ტყვია როდესაც შედის, ანუ აი ამ ყუთში, ამ ტვირთში, გადაიქცევა სითბოთ. ამიტომ მექანიკური ენერგია არ არის შენახული. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გამოვიყენოთ იმპულსის შენახვის კანონი, რათა საწყის ეტაპზე, რათა გავიგოთ აი ამ ტვირთის საწყისი, ასე ვთქვათ, სიჩქარე, როდესაც ტყვია მოხდება უკვე. ამიტომ დავწეროთ იმპულსის შენახვის კანონი M1 V, ანუ საწყისი იმპულსი, მეორე სხეულის იმპულსი იყო 0. ამიტომ ეს არის საწყისი იმპულსი ორივესი ერთად სისტემის. უდრის ამ შემთხვევაში უკვე შემდეგ ერთად მოძრაობენ M1 + M2 გამრავლებული აი ამ უკვე რაღაც V1-ზე, რა სიჩქარითაც დაიწყო ასვლა ზევით. ჩვენ შეგვიძლია გამოვთვალოთ ეს სიჩქარე, თუ ჩავსვავთ შესაბამის რიცხვებს. ერთი მასა ტყვიის იყო 10 გრამი, 0.01 გამრავლებული ვიზე უდრის. ესე იგი 1 კილოგრამი პლუს იგივე 10 გრამი გამრავლებული ვიერთზე და როგორც ხედავთ, აქედან ვიერთი გამოდის აი ამ საწყისის სიჩქარე, გამრავლებული დაახლოებით, ეს შეგვიძლია დაახლოებით ერთი სტოლი ჩავთვალოთ, გამრავლებული 0.01-ზე. კარგით. ეხლა უყურეთ, ჩვენ ვიცით უკვე V1 და აქ უკვე შეგვიძლია ენერგიის შენახვის კანონის გამოყენება, იმიტომ რომ აქ უკვე მხოლოდ კინეტიკური და პოტენციური ენერგიები მოქმედებენ და აქ უკვე ერთადერთი ძალა არის გრავიტაციის ძალა, რომელიც შემნახველი ძალაა. და შეგვიძლია ჩვენ დავწეროთ, რომ ესე იგი MV1 კვადრატში შეფარდებული 2-ზე, ანუ საწყისი ენერგია, ხოლო პოტენციური ენერგიის ნულოვანი დონე ავიღოთ აი აქ. მაშინ გამოვარო საწყისი პოტენციური ენერგია 0 იყო, ხო? უნდა უდრიდეს საბოლოო კინეტიკურს პლუს პოტენციურს, მაგრამ აქ რო ავიდა, გაჩერდა, ხო? ესე იგი, საბოლოო კინეტიკური 0-ია და დაგვრჩა მხოლოდ ასე ვთქვათ, პოტენციური ენერგია და ამ შემთხვევაში
მასები შეგვეკვეცა ჩვენ და შეგვიძლია ჩავსვათ შესაბამისად აქედან დაუკავშიროთ ეს ყველაფერი ერთმანეთს და მაშინ რა გამოდის რომ v1 კვადრატში ანუ ჩვენი 0 0 1 v ხო v1 უდრის v გამრავლებული 0 0 1-ზე კვადრატში უდრის ესე იგი 2 მოდი ჩავსვათ რიცხვები გამრავლებული 10-ზე და გამრავლებული სიმაღლე 0,2 მეტრი 0,2-ზე, ხო? რაც არის 4. ხო? აქედან ფეს თუ ამოიღებთ ორივე მხრიდან გამოვა რომ 0,0,1 გამრავლებული v-ზე უდრის 2-ს, ხოლო v გამოდის 200 მეტრი წამში. ამრიგად ამ ამოცანისთვის ჩვენ გამოვიყენეთ როგორც იმპულსის ასევე ენერგიის შენახვის კანონი და შევძელით ტყვიის საწყისი სიჩქარის განსაზღვრა. შესაბამისად დღევანდელ გაკვეთილში ჩვენ გამოვიყენეთ ენერგიის შენახვის კანონი ასევე გავიხსენეთ ნიუტონის მეორე კანონი, გავიხსენეთ იმპულსის შენახვის კანონი და განვიხილეთ რეალური სიტუაციები დაკავშირებული აი ამ იდეებთან. დღეისათვის სულ ეს იყო, დროებით, გემშვიდობებით.